ატა ნადირაძე ნიგოზეთისა და უსახელოს მოსახლეობა შეხვდა და წინა საარჩევნო პროგრამა წარუდგინა. კანდიდატმა ამომრჩევლებს გააცნო, რის გაკეთებას გეგმავს 4 წლის მანძილზე. „მე არ ვაპირებ მოსახლეობას მხოლოდ წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში შევხვდე. ჩემი მიზანია ინტენსიურად გქონდეს თქვენთან კომუნიკაცია და მოგისმინოთ.“ განუცხადა ამომრჩეველს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ჭიათურის მერობის კანდიდატმა პაატა ნადირაძემ. კანდიდატმა ისაუბრა იმ შეღავათებზე, რომელიც მაღალმთიანი სტატუსის მქონე სოფლების მოსახლეობაზე ვრცელდება. სოფელ უსახელოს მინიჭებული აქვს მაღალმთიანი სტატუსი და მოსახლეობა უკვე სარგებლობს სოციალური შეღავათებით.“ თენგიზ სამხარაძე სოფელ ზოდის ამომრჩეველს შეხვდა. ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი აგრძელებს წინა საარჩევნო შეხვედრებს. თენგიზ სამხარაძე ამჯერად სოფელ ზოდის ამომრჩეველს შეხვდა და საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. ინფრასტრუქტურული და სოციალური პრობლემების გადაწყვეტა თენგიზ სამხარაძის თქმით მისი გუნდისთვის პრიორიტეტულ საკითხთა ნუსხაში შედის. მანვე ამომრჩეველს ევროპული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი ნინო ნოზაძე წარუდგინა და მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ქალაქ საჩხერეში აკაკი წერეთლის სახელობის საბავშვო ბაღის ინფრასტრუქტურა შეკეთდა და ახალი ინვენტარით აღიჭურვა. საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია მიმდინარეობს სოფელ სარეკში, რომელიც უახლოვეს ხანში დასრულდება. ასევე სოფელ ცხამში ექსპლუატაციაში 35 ბავშვზე გათვლილი სრულიად ახალი საბავშვო ბაღის შენობა შევიდა. 139,992 ლარი რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოიყო, რომლის ფარგლებშიც სოფელ საირხის, სოფელ სხვიტორისა და აკაკი წერეთლის სახელობის ბაღები რეაბილიტირდა. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ სენაკში მედიასწავლება ღირსეული პასუხი 2017-ის დასრულება მონაწილეებს პირადად მიულოცა. თავდაცვის მინისტრმა რეპორტერებთან შეხვედრისას ჰიბრიდული ომის დროს ჟურნალისტების როლზე ისაუბრა და სწავლების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. დასკვნით ღონისძიებაზე სწავლების მონაწილეებს სერტიფიკატები საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ გადასცა. პროფესიულ საქმიანობაში წარმატება უსურვა. მედიასწავლება ღირსეული პასუხი 2017 27 სექტემბერს დაიწყო სწავლებაში ჩართულმა 18-მა რეპორტიორმა. თეორიული და პრაქტიკული კურსი მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე გაიარა. კურსის მონაწილეებმა თვით გადარჩენის სწავლება, პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა, სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობების სპეციფიკა, კონფლიქტური სიტუაციების დროს მოქმედების პრინციპები, სტრესის მართვისა და ჰიბრიდული ომის შესახებ სპეციალური სალექციო კურსი პროფესიონალი ინსტრუქტორების დახმარებით გაიარეს. სწავლებაში სპეციალურად მიწვეულმა ლიტვის შეიარაღებული ძალების სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის წარმომადგენლებმა სტრატეგიული კომუნიკაციების თემაზე პრეზენტაცია წარმოადგინეს. მედიასწავლება ღირსეული პასუხი 2017 მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე უკვე მეორედ განხორციელდა. ჩვენ ბუნებრივია ასეთ ინიციატივებს მომავალშიც გავაგრძელებთ. თქვენი ჩართულობა მაქსიმალურად იქნება უზრუნველყოფილი. ჩვენი კარები ყოველთვის იქნება ღია, რათა ეს სტრატეგიული კომუნიკაცია როგორც ჩვენ შორის, ისე შემდგომ გასაკვირველია საზოგადოებასთან ღირსეულად შედგეს და მართლაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც საჭიროა ღირსეული პასუხი, ყველა ვიყოთ მომზადებული და ეს მომზადება მიიღწევა პირველ რიგში იმ ცოდნით, რაც თქვენ პირველ ეტაპზე როგორც თეორიული ცოდნის სახით მიიღეთ, ისე პრაქტიკული მეცადინეობების სახით, როგორც ქალკოვის სცენარების ფარგლებში გაიარეთ. ბევრი კონფლიქტი გამოშუქებია მსოფლიოს მასშტაბით, თუმცა ეს პრაქტიკული კურსი იყო ჩემთვის, შემიძლია თამამად ვთქვა, იმაზე უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე დღემდე ჩემს კარიერაში არსებული სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სიტუაციები, იმიტომ რომ ამ პრაქტიკული კურსის დროს გავიაზრე ის ძველი შეცდომები, რომელიც შესაძლოა მე მომავალშიც დამეშვა. კურსი იყო ძალიან მოძრავი, აქტიური, ბევრი დაძაბულობა იყო, მაგრამ გაძლებადი. საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ყველამ გავუძლებთ ფსიქოლოგიურ წნეს. ვიარსებეთ რაღაც სიმულაციურ სამყაროში, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში ვისწავლეთ ის, როგორ გავაშუქოთ კონფლიქტებს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ის ინფორმაციები, რომელიც მოგვაწოდეს ტრენერებმა და ჩვენ გამოვიყენებთ ამას ყოველდღიურ ცხოვრებაში, ესე ხება ფსიქოლოგიის მიმართულებით, უსაფრთხოების მიმართულებით.
საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პორტუგალიაში ოფიციალური ვიზიტის კულტურული პროგრამის ფარგლებში პორტუგალიური უძველესი ხელოვნების მუზეუმი და გრასას მამათა მონასტერი დაათვალიერა. უძველესი ხელოვნების მუზეუმში საქართველოს პრეზიდენტს მუზეუმის დირექტორმა ანტონიო ფილიპე პიმენტალმა უმასპინძლა და პორტუგალიური ხელოვნების უძველესი ნიმუშები გააცნო. გრასას მონასტერში საქართველოს პრეზიდენტს თანხლებ დელეგაციასთან ერთად მონასტრის წინამძღვარმა ჟორჟ დიაშმა უმასპინძლა. ლისაბონის გრასას მონასტერში წმინდა ქეთევან დედოფლის მარტვილობის ამსახველი გრაფიკული გამოსახულებაა დაცული, რომელსაც საქართველოს ხელისუფლების დახმარებით კომპლექსური რესტავრაცია ჩაუტარდა. მართლმსაჯულების მისაწვდომობის უფლება ბავშვებისთვის პროექტის ფარგლებში არასრულწლოვან მსჯავრდებულებთან სამუშაო შეხვედრა გაიმართა. პროექტი მართლმსაჯულების მისაწვდომობის უფლება ბავშვებისთვის გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ევროკავშირის მხარდაჭერით არასამთავრობო ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ერთად ხორციელდება და მიზნად საკუთარი უფლებების შესახებ ბავშვების ინფორმირებულობის დონის გაზრდას ისახავს. პროექტის ფარგლებში ორგანიზაციის წარმომადგენლები ნომერ 11 არასრულწლოვანთა დაწესებულებაში მყოფ მსჯავრდებულებს შეხვდნენ და იმ უფლებებისა და ვალდებულებების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია, რომელიც მათ სარეაბილიტაციო დაწესებულებაში ყოფნის პერიოდში აქვთ. შეხვედრა ინტერაქტიულ ხასიათს ატარებდა და არასრულწლოვანებს საშუალება ჰქონდათ პასუხები მათთვის საინტერესო კითხვებზე მიეღოთ. სამუშაო შეხვედრის დასრულების შემდეგ არასრულწლოვანებს საინფორმაციო ხასიათის ბროშურები გადასცეს. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის კახეთის რეგიონული სამართველოს თანამშრომლებმა 8 ერთეული სანახშირე ორმოს დემონტაჟი მოახდინეს. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში სოფელ გიორგი წმინდის მიმდებარე ტერიტორიაზე უკანონოდ ფუნქციონირებდა სანახშირე ორმოები, სადაც გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე მიმდინარეობდა ნახშირის ზვა. ტერიტორიაზე ნაპოვნია 5 მეტრ კუბი უკანონოდ მოპოვებული შეშა. კახეთის რეგიონული სამართველოს თანამშრომლებმა ადგილზე 5 ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი შეადგინეს. კატარებული პრევენციული ღონისძიების შედეგად უკანონოდ მოქმედ 8 სანახშირე ორმოს გაუკეთდა დემონტაჟი. პუერტო-რიკოში ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა, რომელიც ორი ძლიერი ქარიშხლისგან დაზარალებულებს ხვდებოდა, პუერტო-რიკოელებს ქაღალდის ხელსახოცები ესროლა. ფაქტის ამსახველი ვიდეოკადრები სოციალურ ქსელში ვრცელდება. ეს ამერიკის ლიდერისა და პუერტო-რიკოს ხელისუფლების წარმომადგენლების შეხვედრის შემდეგ მოხდა. მანამდე ბრიფინგზე ტრამპმა განაცხადა, რომ პუერტო-რიკოელებმა ჩვენი ამერიკის ბიუჯეტი შელახეს, მაგრამ ყველაფერი წესრიგშია. ბოლო თვის განმავლობაში პუერტო-რიკოს ქარიშხლები ირმა და მარია დაატყდა თავს. სტიქიამ კუნძულს 95 მილიარდი დოლარის ზიანი მიაყენა. მანამდე დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკა დაეხმარება პუერტო-რიკოს, სანამ მოსახლეობა თავს უსაფრთხოდ არ იგრძნობს.